ის ეკუთვნის საავტორო უფლება ლაზიკაზე. ქართველი ემიგრანტი და მისი ბიზნეს პარტნიორები ამტკიცებენ, რომ საქართველოს მთავრობასთან ერთად ისინი ეკოლოგიური ქალაქის გაშენებას ყულევსა და ანაკლიას შორის პალიასტომის ტბასთან აპირებდნენ. მეცხრე არხზე და ის ავტორებმა დღეს საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებთან თავიანთი მიმოწერა გადასცეს, სადაც ახალი ქალაქის მშენებლობაზეა საუბარი. მიმოწერა ბიზნესმენ დავით კარტოზიასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩის მრჩეველ ნიკა ლევაზიშვილს შორის 2011 წლის ივნისით თარიღდება. ქართველი ემიგრანტი ამბობს, რომ ლევაზიშვილთან ერთად ლაზიკის ეკოქალაქზე შტატებში საქართველოს მაშინდელ ელჩს, ბათუ ქუთელიას, პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან კი დავით ყეშელაშვილს ესაუბრა. ჩვენი განაცხადი ლაზიკას იდეის მოპარვის შესახებ ძალიან კარგად იციან, მაგრამ ასეთ კნარფოიც მე ნამდვილად არ ველოდებოდი. ჩვენი ვალია დავამტკიცოთ, რომ ძალიან კარგად გვიცნობენ და ურთიერთობა ჰქონია და შეხებაც ჰქონია და ამის დამამტკიცებელი ზამთრებიც გვაქვს. კომპანია Easter King-ის ბიზნეს გეგმის მიხედვით, რომელსაც დავით კარტოზია წარმოადგენს, ანაკლიასა და ყულევს შორის არსებულ ჭაობთან პალიასტომის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე ხამანწკების მეურნეობა უნდა გაშენებულიყო. ეკოქალაქში 30,000-მდე დევნილი დასაქმდებოდა და პროდუქტი ექსპორტზე გავიდოდა. ქართველი ბიზნესმენი იხსენებს, რომ პირველ პრობლემა სწორედ დევნილებთან დაკავშირებით გადააწყდა. ვიღაც ამერიკელები ასე ბჭალებში ვიტყვი, ვიღაც ამერიკელები ზრუნავენ დევნილებზე და არ ზრუნავს საქართველოს მთავრობა. სათანა ეს უკვე კომპრომატი იყო მაგათთვის. მაგრამ მე სიტუაციამ უფრო მეტზე ამიხიბა თვალი და დამანახავა. ამათ საერთოდ უნდათ გაქრობა დევნილების ფენომენს. ამერიკული კომპანიის ბრალდებას ლაზიკის იდეის მოპარავსთან დაკავშირებით არ იზიარებენ საპარლამენტო უმრავლესობაში. არ ვიცნობ ამ ადამიანს იდეები სად როგორ იცვლება და საბოლოო ჯამში პროექტებად როგორ ყალიბდება, ამაზე რაღაც წარმოდგენა მაქვს. ეხლა თუ მას რაღაცა პროექტი ქონდა და მით უმეტეს კოპირაითით ქონდა დარეგისტრირებული და ის მოპარავინვე, მაგისთვის სასამართლო არსებობს. ლაზიკასთან დაკავშირებული პრობლემები დავით კარტოზიასათვის პოლიტიკური გადაწყვეტილების საფუძველი გახდა. დღევანდელ ვიდეო პრეს კონფერენციაზე ბიზნესმენმა მხარდაჭერა ბიზინა ივანიშვილის კოალიციას გამოუცხადა. დავით კარტოზი არც საქართველოში დაბრუნებას და ქართულ უცნებაში გაწევრიანებას გამორიცხავს.